ბატონიკა, საღამოშვიდობისა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად და უპასუხებთ კვირის მთავარი შეკითხვებს. დიდი მადლობა, მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. ბატონიკა, ევროპული საქართველოს და ნაციონალური მოძრაობის პოლემიკა გასულ კვირას უკვე დასრულდა ის კვირა, ნიკა მელიას მიერ გაკეთებულმა განცხადებამ დაასრულა, ჩააცხრო თითქოს ეს გამწვავებული ურთიერთობა. ეს იყო დათმობის შესახებ გაკეთებული განცხადება, 8 სამაჟორიტარო ოლქიდან კანდიდატებს მხოლოდ 2-ში დაასახელებენ. თქვენი შეფასებით, ეს იყო ფრაგმენტული უთანხმოება თუ ეს შეიძლება მივიჩნიოთ გარკვეულ სიგნალად, რომ ოპოზიციურ ერთობაში შეთანხმება მომავალშიც გაჭირდება? მოგახსენებთ თქვენის ნებართვით, ჩემის აზრით მე მაინც მიმაჩნია, რომ ნაციონალური მოძრაობის გაერთიანებული ოპოზიცია და ევროპული საქართველო შესაბამის თანხმობას მიაღწევენ ასევე სხვა მაჟორიტარულ ოლქებთან დაკავშირებით. ჩვენ გვახსოვს, რომ თუნდაც 2018 წელს საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურის წინ ბატონმა თქვა დავით ბაქრაძემ მოუწოდა თავის მომხრეებს, რომ მათ მეორე ტურში ხმა მიეცათ ბატონ გრიგოლ ვაშაძისთვის, ხო? გახსოვთ ბატონმა ბაქრაძემ მიიღო ხმათა დაახლოებით ამომრჩეველთა ხმების დაახლოებით 11% და შემდგომში ესე იგი თქვა ამომრჩეველმა ბაქრაძის მხარდამჭერმა მხარი დაუჭირა უკვე ნაციონალური მოძრაობის კანდიდატს ბატონ გრიგოლ ვაშაძეს. ანუ რატო ვიძახე, რომ მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული ასე თქვა უთანხმოება როგორც ასეთი თქვა არსებობდა და არსებობს, ხო? ნუ წინადო შემთხვევაში რა თქმა უნდა ნაცმოძრაობა თქვა არ გაიყოფოდა ხო ორ პარტიად, ან თქვა ნაცმოძრაობას არ დატოვებდა თქვა ესე იგი აღნიშნული პარტიის თქვა რამდენიმე თქვა წამყვანი წევრი, მაგრამ იყო გარკვეული უთანხმოება, საერთოდ ჩემს აზრით იდეოლოგიური დამთხევა როგორც ასეთი საგარეო პოლიტიკური ხედვები ხო პროდასავლური იგივე თქვა ის ფაქტი რომ უნებრივია ორივე მხარის სურვილი არის რომ დასრულდეს ასე ვთქვათ ქართული ოცნების მმართველობა. მე მაინც მაძლევს ვთქვათ საფუძველს იმისა რომ განვაცხადო რომ შეთანხმება ასევე ვთქვათ დიდი ალბათობით შედგება სხვა მაჟორიტარულ ოლქებთან დაკავშირებით. ეხლა რაც შეეხება თუნდაც იგივე ანუ პრეცედენტი ხო თუნდაც 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურის წინ არსებული ვთქვათ ეს პრეცედენტი თუ მაგალითი ასევე დღევანდელ დღეს ვთქვათ ნაცმოძრაობის განცხადება რომ მხოლოდ და მხოლოდ ვთქვათ მათ გააჩნიათ პრეტენზია თბილისის ორ საარჩევნო ოლქთან დაკავშირებით გვაძლევს საფუძველს ვივარაუდოთ რომ არ მოხდება ამ შემთხვევაში ოპოზიციაში განაწილება და მაჟორიტარულ ოლქებში თქვათ სხვადასხვა ოპოზიციონერი კანდიდატები, მაჟორიტარის კანდიდატები იმედია რომ გვეყოლება 30 მაჟორიტარი, ესე იგი საქართველოში იქნება 30 მაჟორიტარული ოლქი და არა 73, როგორც არსებობს დღეს დღევანდელ ეტაპზე, მოქმედი კანონმდებლობის მიხედვით, რასაც საქართველოს უზენაეს კანონი თქვათ ქვეყნის კონსტიტუცია ითვალისწინებს, იმედია რომ თქვათ ბუნებრივია შესწორებები კონსტიტუციაში იქნება შესული და ამიტომაც რაც შეეხება 30 მაჟორიტარულ ოლქს, რა თქმა უნდა, ნაცმოძრაობას ჩემის აზრით ექნება, ესე იგი, მოთხოვნები სხვა საარჩევნო ოლქებთან დაკავშირებით. ეხლა შესაძლებელია, რატომ მოხდა ისე, რომ თქვათ ნაცმოძრაობამ თქვათ უარი განაცხადა თბილისის თქვათ 6 საარჩევნო ეს უკავშირდებოდა ბატონიკა თქვენი აზრით აი იმ პოლემიკას იმ განცხადებებს, თუ შეიძლება ეს ჩაითვალოს სტრატეგიის ნაწილად, უბრალოდ დაასწრო ამ შემთხვევაში ევროპულმა საქართველომ რაიმე ასეთი ხმამაღალი მითითების გაკეთება, თუ თავიდან ჩვენ გვესმოდა რომ 5-ს დათმობდა პარტია და დღის ბოლოს გაკეთდა განცხადება მაშინ რომ 6-ს თმობენ და მხოლოდ 2-ში წარადგენენ. რა იყო ამის საფუძველი? მე გეტყვით, შესაძლებელია საფუძველი ყოფილიყოს რამდენიმე. პირველი ის რომ ყველაფერს მიუხედავად თქვათ ნაციონალურ მოძრაობას, იგივე ქართულ ოცნებასთან შედარებით თბილისში ხო ნაციონალური მოძრაობის რეიტინგი არის შედარებით დაბალი. და ეს იყო სხვათა შორის ჯერ კიდევ ნაცმოძრაობის მმართველობის პერიოდში. აი მე გეტყვით 2008 წელს საპრეზიდენტო არჩევნების დროს, ხო, ესე იგი პრეზიდენტობის კანდიდატმა მიხეილ სააკაშვილმა, რომელიც მაშინ გადამდგარი იყო, ხო, თანამდებობიდან, მან წააგო თბილისი
და უბრალოდ რეგიონების ხარჯზე თქვათ მოიპოვა გამარჯვება საპრეზიდენტო არჩევნებში. ანუ თბილისში ხო ესე გამომჩნევთ უმრავლესობა ხმამისცა ბატონ გაჩეჩილაძე. ხა ამდენ სწორი არჩევანი იყო, ხა ამაზე არ დავიწყებ მე საუბარს, მაგრამ ნუ რეალობა. მეორე შემთხვევა 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების დროს ნაციონალურმა მოძრაობამ წააგო თბილისის ყველა 9-ვე ესე იგი მაჟორიტარული ოლქი 9-ვე ხო? რიგ ოლქებში ესე ნაცმოძრაობამ გაიმარჯვა, იქ სამცხე ჯავახეთში თქვა შიდა ქართლის ნაწილში, ქვემო ქართლის ნაწილში და ამავდროულად და ამავდროულად, მაგრამ დამარცხდა თქვა თბილისში. ხო, აქედან გამომდინარე შესაძლებელია ნაცმოძრაობა თქვა ითვალისწინებს ასევე იმ ფაქტს, რომ თქვა თუ ქართული ოცნება სხვადასხვა მიზეზთა გამო თქვა მისი რეიტინგი თბილისში შედარებით უფრო მაღალი არის თქვა ვიდრე ნაცმოძრაობის. ეხლა ეს ამდენად სწორი არის და ამავდროულად აქ ამაზე არ დავიწყებ საუბარს, თუმცა მაქვს ბუნებრივია მოსაზრება აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. ეს ერთი და მეორე რა თქმა უნდა საფუძველი იყო ის რომ თქვა ეს ერთიანობა ოპოზიციის უნდა იყოს შენარჩუნებული. ანუ პირველი ასე თქვა კი, ანუ ჟესტი გააკეთა ამ შემთხვევაში თქვა ნაცმოძრაობა, რომ ის ზატყოფას გამოხატავს კონკრეტული ასე თქვა კომპრომისის მიღწევის ხარჯზე, თქვა დათმოს თქვა 6-ის მაჟორიტარული ოლქი. დიახ. კი ბატონო, თქვენს ბრძანეთ ახლა და სავარაუდოდ რეიტინგებზე იყო გათვლილი ხო ის ამაჟორიტარო ოლქები, რაც აირჩიეს. მაგრამ ჩვენ ასევე ვხედავთ, რომ კონკურენცია, შიდა კონკურენცია ოპოზიციურ ერთობაში რეგიონების ჭრილში იქნება მაღალი. რადგანაც აქ ოპოზიციურ ერთობაში ამბობენ, რომ უმჯობესია უმეტეს ოლქებში კანდიდატები, საკუთარი კანდიდატები წარადგინონ ცალკეულმა პარტიებმა. თქვენი შეფასებით, აი ეს სტრატეგია რაზეა გათვლილი, რამდენად სწორია და აი ასე უფრო დაუპირისპირდებიან, უფრო შეძლებენ მაგალითად თავარი მიზნის ხელისუფლების ცვლილებას, აი მიზნის მიღწევას. შესაძლებელია აღნიშნული უკავშირდებოდეს იმ ფაქტს, რომ თქვა ქართული ოცნების კანდიდატის მიერ მიღებულმა ხმებმა ვერ გადალახოს 50%-იანი ბარიერი და შემდგომში თქვა დაინიშნოს მეორე ტური და შესაბამისად უკვე თქვა მეორე ტურში თქვა იგივე ოპოზიციის მხრიდან თქვა სავარაუდოდ თქვა სიტყვაზე მეორე ადგილზე გასული კანდიდატი შემდგომში მიიღებს თქვა სხვა ოპოზიციური პარტიების მომხრეთა ხმებს. შესაძლებელია აღნიშნულზე იყოს გაცვლა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების დროს ნუ საბოლოო ჯამში ხო ორი ტურის შედეგად 73-ვე ოლქში გაიმარჯვა ქართულმა ოცნებამ, მაგრამ პირველ ტურში ქართული ოცნების კანდიდატებმა გადალახეს ესე იგი 50%-იანი ბარიერი, მხოლოდ ხო თვალსწრები 23 საარჩევნო მაჟორიტარულ ოლქში 23-ში თქვა ხო და თქვა შესაძლებელია აქედან გამომდინარე აღნიშნულ სიტუაციას ოპოზიცია რო თქვა ბევრ ოლქში ვერც ერთი კანდიდატი, ვერც ქართული ოცნების, ვერც გაერთიანებული ოპოზიციის, ვერც ევროპული დემოკრატების და შემდეგ თქვა ევროპული საქართველოს და შემდეგ ვერ მოაგროვებენ შესაბამისი რაოდენობის ხმებს და უკვე მეორე ტურში შესაძლებელია მოხდეს ამ ხმების შეკავშირება. თუმცა მე მაინც გონია რომ თქვა კონკრეტულ საარჩევნო ოლქებთან დაკავშირებით მაინც შეთანხმება იქნება, ანუ თბილისის ფარგლებს გარეთ, ხო? თუმცა მანამდე მოგესალმებათ აუცილებელია რომ განხორციელებული იქნეს საკონსტიტუციო ცვლილებები. კიდევ ერთი კითხვა მინდა მოვასწრო ბატონიკა თქვენთან. ჯერ სახელმწიფო გუნდს ესე ღიად არ დაუსახელებია მაჟორიტარები, მაგრამ ჩვენ ვხედავთ ხომ ოპოზიციური ერთობიდან დასახელებულ მოაზრებულ უკვე განხილულ კანდიდატებს, ასევე ცალკეული ამ ერთობის გარეთ მყოფი ოპოზიციური პარტიებისგან. ასევე ჩვენ დავინახეთ, რომ პოლიტიკურ პროცესებში შემოვიდნენ დამოუკიდებელი დეპუტატები ახალი პარტიით და მათ განაცხადეს უკვე ღიად, რომ ისინიც მონაწილეობენ სავარაუდოდ უკვე მაჟორიტარული ოლქის მოგების ესე სტრატეგიით ჩაერთვებიან ამ ბრძოლაში. რამდენად საინტერესოა ახლა ამომრჩევლისთვის არჩევანი, რამდენად მრავალფეროვანი და როგორ ფიქრობთ, რამდენად იძლევა დღეს არსებული სურათი იმის საშუალებას, რომ სწორი არჩევანი გააკეთოს ამომრჩეველმა 20-20-ის საპარლამენტო არჩევნებისთვის. კი ბატონო, მადლობა შეკითხვისთვის, მოგახსენეთ თქვენის და ტელემაყურებლის ნებართვით შემდეგს. პირველი, რაც შეეხება დამოუკიდებელ კანდიდატებს
მიერ საკუთარი კანდიდატურის წარდგენას სხვადასხვა მაჟორიტარულ ოლქებში. მე მგონია, რომ მათ შედარებით ნაკლები შანსები გააჩნიათ დღევანდელ დღეს, იმიტომ რომ ის ფაქტი, რომ თქვათ თავის დროზე თქვათ ისინი ქართული ოცნების სიით ან მაჟორიტარული წესთან პროპორციულ წესით გავიდნენ პარლამენტში და მიიღეს საპარლამენტო მანდატი, ეს მოხდა იმის გამო, რომ თქვათ ისინი იყვნენ მაშინ ქართული ოცნების წევრები. დღეს მათ დამოუკიდებლად ჩემის აზრით ბრძოლა გაუჭირდებათ. ეს ერთი. ეხლა რაც შეეხება თქვათ ესე თქვათ რა უპირატესობა გააჩნია თქვათ ქართულ ოცნებას არჩევნების წინ და რა უპირატესობა გააჩნია ოპოზიციურ სპექტრს, ხო? ოცნების უპირატესობა გამომდინარეობს შემდეგში. პირველი ის, რომ დაახლოებით 270-დან 300,000-მდე ადამიანი დღეს დასაქმებულია საჯარო სექტორში, როგორც ცენტრალურ, ასევე ადგილობრივ დონეზე. ეს იქნებიან თქვათ სამინისტროები, თქვათ გამგეობები, საკრებულოები, ასევე თქვათ ესე იგი სიპები, ხო, საჯარო სამართლის იურიდიული პირები და შემდეგ და ანუ ეს ადამიანები, რომლებიც ხელფასს იღებენ სახელმწიფო ბიუჯეტიდან. ხო, ჩემის აზრით, მათი უმრავლესობა ალბათ ხარს მაინც დაუჭერს ქართულ ოცნებას. ეხლა შევარდნაძის დროს, ვარდების რევოლუციის დროს, ხო, საჯარო მოხალხეთა უმრავლესობამ ხარი არ დაუჭირა, თქვათ, მოქალაქეთა კავშირს, რატომ? იმიტომ რომ იმ დროს თქვათ თვეობით არ გაიცემოდა, თქვათ, ხელფასი ის ხელფასის რაცი, ხო? და დღეს თქვათ, ხო, მე პრემიები დანამატებს ბევრი იღებს საჯარო მოხელი, პლუს ისინი მოუწოდებენ, თქვათ, თავის სამეგობროს თანათესაოს როგორც ხდება, ხო? ეს ერთი. მეორე, თქვათ, აი რა გავლენა ექნება ამას ამომრჩევლის ინტერესზე? ბატონიკა ცოტა დაგჭა ბოდის გიხდით. შემდეგ ეთერშიც გავაგრძელებთ. აი რა გავლენა ექნება ამას? ანუ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა აისახება ამომრჩევლის ინტერესზე და როგორ ეს რომ გვითხრათ და დავასრულოთ. კი ბატონო, კი, არა, მე გეტყვით, ხო, რომ ზუსტად ხო ეს ერთი ფაქტორი არის, თქვა, ხელისუფლება ეცდება, თქვა, ადმინისტრაციული რესურსების მობილიზებას, მათ შორის, თქვა, საჯარო მოხელების, მათი ახლობლების, ასევე, თქვა, ბიზნესმენების, რომლებიც, თქვა, შემოწირულობებს განახორციელებენ ქართული ოცნების სასარგებლოდ, თუმცა ოპოზიციის სასარგებლოდ მეტყველებს ის ფაქტი, რომ უკვე აშკარად გაიზარდა დასავლეთის დემოკრატიული საზოგადოების მხრიდან ოცნებაზე ზეწოლა, რასაც არ ქონდა ადგილი 2016 წელს, ან იქვე 2018 წელს საპრეზიდენტო არჩევნების დროს არ იყო ესეთი, თქვა, რაღაც რადიკალური თქვათ ხასიათის კრიტიკა. კი ბატონო, და ესეც აისახება თქვენი აზრით ამომრჩევლის ნებაზე, ხო? ეს აისახება, ბევრი სხვა ფაქტორი არის, უბრალოდ დროის სიცირის გამო, რომ შემიძლია ამ თემაზე დაუსრულებლად გესაუბროთ. თუმცა კი ბატონო, სხვადასხვა გადაცემაში ძალიან საინტერესოა თქვენი მოსაზრებები და ჩვენ შევეცდებით სხვადასხვა ფორმატში კვლავ გავუზიაროთ თქვენი მოსაზრება მაყურებელს. მადლობა, ჩვენს მაყურებელს კი ვეტყვი, რომ პოლიტოლოგი ნიკა ჩიტაძე პასუხობდა ახლა ჩვენს შეკითხვებს.